კიდევ ბოლო კითხვა, რაც მაქვს თქვენთან. მას შემდეგ რაც შევარჩევთ პროფესიას, ჩვენ ვიცით, რომ სწავლის, ჩემმა შვილმა იცის, რომ სწავლის გაგრძელება უნდა საზღვარგარეთ. თუ შეგიძლიათ რომ დაგვეხმაროთ უნივერსიტეტის შერჩევაში, ასევე დოკუმენტაციის მომზადებაში ჩასაბარებლად და თვითონ იქ ცხოვრების, დავუშვათ გერმანია თუ ავირჩიეთ, ცხოვრებასთან მიმართებაში რაიმე საკონსულტაციო შეხვედრები თუ გაქვთ. დიახ. აქ ჩვენ და მენტორების გარდა უკვე ერთვებიან ის ადამიანები, რომლებიც არიან იქ, დავუშვათ უნივერსიტეტში წარმოდგენილები, ეს იქნება სეკრეტარი ჯენერალი, თუ რაღაც student council-იდან ჩვენგან გაშვებული, ან უშუალოდ უკვე იქ ჩვენი ნეტვორკიდან ადამიანი, რომელიც ეუბნება, რომ აი მე ამ უნივერსიტეტში ვარ, ამ უნივერსიტეტში ესეთი კამპუსია, თუ გაინტერესებს ესა და ეს ფაკულტეტებია, შეგიძლია ჩააბარო რაღაცა სპეციალური პორტალიდან, ქამონებიდან, ან უშუალოდ უნივერსიტეტის ვებსაიტიდან, სადაც ეს აპლიკაცია ივსება, ეს აპლიკაცია ასევე არის ფასიანი, რა ჩვენ გვაქვს ასევე დისკაუნტებთან წვდომა სხვადასხვა ორგანიზაციებიდან ან პარტნიორი კომპანიებიდან. და დოკუმენტაციასთან მიმართებაში შეგიძლიათ რომ აი ამ შეგროვების ნაწილშიც დაგვეხმაროთ. დიახ, ეს იქნება სკოლიდან რაღაცა მოსაპოვებელი, საელჩოდან, თუ სხვა უკვე ხარჯები, რაც არის იქ გამგზავრებასთან დაკავშირებული ტექნიკური საკითხები. ძალიან დიდი მადლობა. შემდეგ კვირაში მოკლედ დაგვიჯავშნეთ აუცილებლად თქვენთან შეხვედრა. აუცილებლად მადლობა თქვენც..